მოგესალმებით ხოლას, ვრუნდები ჯეტი ახუთი სმარგი ეპიზოდით, სადაც უნდა გავხდე ჰაგი პოპი პლეითაიმიდან. მოკლედ, ძალიან გავაბრაზეთ ჩვენი პერსონაჟი, დაუჩაგრეთ რასაც ვია ხან მცემეთ, ხან მანქანები მოუპარეთ, ხანაც ექიმებს ჩაუბარეთ, რომ ექსპერიმენტები ჩაედარებინათ მასზე. Ა დრო მოვიდა, რომ კიდევ უფრო მეტად გავაძლიეროთ აი ვიდრე წინა ეპიზოდში იყო, როდესაც ფრანკლინის მოსაკლავად დაბრუნდა ქალაქში და თითქმის გამოვიდა, რომ არ გავქცეულიყავი, მკვდარი ვიღავი რა იმ ეპიზოდში. აი ამ ვიდეოს ბოლოს იქნება ნაჩვენები ეგ ვიდეო და თუ გინდათ გადადით ნახეთ, ვისაც გაინტერესებთ. ეხლა რავშობით. უნდა მოვიპაროთ ეხლა პოლიციის დეპარტამენტიდან ეს მანქანა და დავტყდეთ. არ დამედევნება, ვითომ პოლიცია რას ქვია, არ დამედევნება ბიჭო. რას არ დამედევნება ჩემი, ნახეთ ეგრევე. 200 პოლიცია ამეკიდა. ვითომ ეხა მანქანები არ ყავდეთ იქ. აიცად რა. ერთი მანქანა რა გახდა ეხა, ამ ერთ მანქანას დავიტოვებ. გადავალ დაახლოებით აი უდაბნოსკენ. აჰა, ესენი წინ დამიდგნენ უკვე. უდაბნოსკენ გადავალ. ვიპოვნი სადმე იქ პოპის, პოპის კი არა და ჰაგის, ნუ სადაც იმალება იმ ადგილას მივალ. ფორმას წავართმევ და თან გავძლიერდებით რა, ნელ-ნელა ეტაპობრივად ახალძალებს შევიძენთ. და უნდა ეს პატრული მოვიშორო ჯერ, თორე სიგნალებზე და რაღაცეებზე შეიძლება დაფრთხეს და ვაფშე გაუჩინოთ ეს იქიდან. აი როცა ვებრძოლე, მეგონა რომ მოვკალი, მარა არ გამქრალა რა იმ ადგილიდან. და როცა დავბრუნდი უკვე აღარ იყო, ანუ გამოდის ისე რომ იქიდან გაიქცა, დამწვარი იყო რა, თავიდან ბოლომდე დანახშირებული იყო. შემდეგ მანქანა ვესროლე და 1000 რაღაცა რა მოკლედ. პოლიცია არ დამინახოს რა ძმურად ეხა. სიო მოვიშორეთ. ეგ არის. წავედით ეხლა პირდაპირი რეისით ჰაგისკენ. მოვედი იმ ფერმასთან, სადაც შეიძლება რომ იყოს რა, მიმასავლეს აქ ადგილი რო აქ მიდიოდა. აქ სად უნდა ვიპოვნო? ეხა ნამდვილად ის კაი, მოდი არ დავამტრიოთ ეხა ჩემ ხობები და რაღაცები და კიდე პოლიციას არ გამოუძახონ ამათმა. აი ეს შევა რა. თქვენ კი იქამდე დალაიქეთ მეგობრებო ეს ვიდეო და ჩემი არხი გამოიწერეთ, თუ არ გაქვთ გამოწერილი ჯერ კიდევ. აი იქიდან შევიდეთ ეხლა. ბიჭო აი მშვენიერი რანჩოა იმენა. მოიცა, მაქვს სხვა რაღაცა ხდება. ბანდიტები გაეძვნენ. ბანდიტები რა, თავის სახლს იცავდნენ მე მგონი. მე შემოვეჭერი აქ და კიდე მე დავხოცე ესენი და ესენი რანაირად გამოდიან ეხა ბანდიტები. კაი, გადავიდეთ ეხლა უკანა ეზოში. ის სადღაც უნდა ვიპოვნო აუცილებლად ეს ჰაგი რა და ფორმა უნდა წავართვათ. მარა პროსა ეს ეზო ნახეთ რა იმენა. ესეთი ფანტანი მე მგონი პირველად ნახე ჯეტია ხუთში. ფანტანი კი არა და აუზია ჩვეულებრივი. ფანტანი მეგონა. ნახეთ როგორ ჩამოდის ეს წყალი აქედან. ძალიან მაგარი რამეა. ეს რამდენად ღრმა არის აბა? ეს ციგივია? აჰა. არა, ეს ციგივი არ არის. აი ეს უკვე კარგია. შვენიერი, კაი, სო გავედით ახლა აქედანაც. და საჩილებ ახლა რომ ვიპოვნო ეს ჰაგი აქ. კაროჩე აქ არიო რა, მარა ცოცხალი არის, მკვდარია თუ რა არის არავის არ უთქვამს და აი ვიპოვნეთ. ამათმა რომ არ ჩამიშვან და რაღაცა ჯობია რომ მოვიშოროთ ესენი ყველა. მოდიან ბიჭო ესენი, კიდე მოდიან. კიდე არის რამდენიმე. ამათაც მოვიშორებ და სიო რა. კიდე ერთი უნდა იყოს. ეგ არის. სიო, ეხლა კიდე აი ეს ფორმა მჭირდება. ნახეთ რა უქნიათ ამისთვის. აი კად მოუყვანიათ. კაი, დავაი გავხდეთ ეხა. ჰაგი პოპი პლეითაიმიდან. ესეც ასე ჰაგი გავხდი ნახეთ. ჩემი პერსონაჟი კიდე აიქ დავტოვე. ესეთი შეცვლა გამოგვივიდა ეხა ჩვენ.
როგორ ირამი ანახესი? მე მგონი რავი. მშვენიერი მოდელი არის რა. აი როგორც თამაში არის პოპ პლეი ტაიმში, ზუსტად აი ეგეთი რაღაცა არის. ძალიან მაგრად არის გაკეთებული. ესე ახლოდან რავი, ჯერ არ ვინახავს. იმათ გონიათ ეხა რომ აი ეს ტიპი ვარ ეხა, ვინც იქ დავტოვე, ის არის კლონი რა, ჩვეულებრივი. მე კიდე წამოვედი ეხლა აი ამ ფორმით. იმას თუ მოგლავენ, დიდი არაფერი არ შეიძლება, იმიტომ რომ სინამდვილეში ის არის ჰაგის, როგორ გითხრათ ეხა, პროსა ფორმა აქვს რა, შეცვლილი ჰაგის. და მისი ფორმა მე წამოვიღე. აი ეგეთი რაღაც გავაკეთეთ. ანუ ადამიანი როგორც ასეთი, ფრანკლინი ჯერ კიდე ამის სხეულში არის. და ნებისმიერ დროს შეგვიძლია რომ გამოვიდეთ, მაგრამ ეხლა ამისათვის ჭირდება ჩვენ ძალები ოღონდ. ჯერ აი რა ძალებიც ამას ჰქონდა, ეგ მაინტერესებს. ანუ როგორ უნდა გავააქტიურო ეხა. სად უნდა მივიდე, იმიტომ რომ არც სწრაფი არის, როგორც ხედავთ, და არაფერი და მანქანა შეიძლება რომ დაჯდეს, შანსი არ არის. როგორ დახავს ნახეთ? მანქანა ზემოდან არის და ხელები აქვს საჭესთან. აი ესეთი რაღაცა პირველად ნახე. მეორე ხელით რავი ალბათ. აჰა, პოლიცია დამედევნა მაინც რა, ნახეთ ჩემი. მაინც პოლიცია დამედევნა, მაგრამ უნდა გავასროთ. აი ესე. ბიჭო, მაგროთ დახავს ოთო შორის. პედლებზე აქვს მე მგონი მეორე ხელი დაჭერილი. ძალიან სერიოზული რამეა. ოპა. აი ესეთი რაღაცები არ გვაწყობს ახლა ჩვენ ნაღბად. პოლიცია მოვიშორეთ? არა, ჯერ კიდე არ მომიშორებია. მაგრამ ახლა მომშორდებიან სავარაუდოდ, იმიტომ რომ დიდი ხანი არ დაუნახი ვარ არავისა. აა, მომშორდით ახლა. ეგ არის, ო, მოვიშორეთ. კაი, დავაი, ძალები გავიაქტიუროთ ახლა ამისი. სიო. წავედით. ეგ არის, სიო, გამოვედი. და მე მგონი გვაქვს ძალები, ხო? კი. ძალები გვაქვს. კაი, ეს მანქანაზე რა მოხდება, ბაბა? რა თქმა უნდა, მანქანაზე დაიმტრევა. და ეხა გავიცეთ. კი, ძმო, აი, ძალიან ჩვეულებრივად მუშაობს ყველაფერი. ახიტრებშება. და რაღაცაირად ტორნადო საკეთებდა კიდე ის. წინა ეპიზოდში როცა ჩვენ გვებრძოდა ჰაგი და ეგეც უნდა გავაკეთო რა. მაგრამ ეს ჯერ კიდე არ არის ყველაფერი, ეს არის თავისი ძალები და ამაზე კიდე უფრო მეტად ძლიერი უნდა გავხადოთ. იმენა უნდა დაიკულოთ, რასაც ჰქვია. რაცა წავედი. აი ეს შეიძლება რომ უცებ შემოვბრუნდე? ვა, ეს არ ვიცოდი. აი ეგ თუ მივდივარ, უცებ შეიძლება რომ მოვბრუნდე. მაგრამ რაღაცნაირად თან არ მაწყობს ეს. მე პროსე ისი დათვალიერებ მაინტერესებდა და კაი გავექცეთ ახლა ამათ ჯობია. არა ბიჭო, მაგარი სწრაფია ნახეთ. მეთქი რატო? დაამდევს ეს სწრაფად თქო. ა თურმე რატოც ნახეთ. აჰა. ერთი დარტყმითივე მანქანას ლეწავს და მე რას მიზამდა აბა. წინა ეპიზოდში და აქ რამდენი არია ბიჭო ესენი. ესეც მოვიშოროთ, კიდესაც არის აბა, ეს უნდა იყოს. პოლიციაც გავიყოლოთ, რა თქმა უნდა. ეგ არის. აი ახლა უკვე ზედმეტი არის, იმიტომ რომ ეს ძალები არ მეყოფა ნაღდად. კიდე ერთი უნდა დავამატოთ და საჩემ მოვიდი ნახეთ. CJ არ არის, ვითომ აქ სადმე ახლომახლო. აი მის უბანი არის ზუსტად, ეს რა ადგილი არის, მაინტერესებს. მეორე ისეთი ადგილი არის აქ, მაგრამ აქ სახლები არ არის. ანუ სწორ ადგილას ავარე ხოლმე. გრუ სტრიტზე შემოვედით, უცებ, მაგრამ თან წავედით აქიდან. და დავიმატოთ ძალები კიდე. კარი, ეგ არის რა. საგმარისია, გავააქტიურე ხა რაღაცები და რავი. რა ვქენი ამ გააქტიურებით ნაღბად არ ვიცი თან. დავალ, ნახდება? ოპა. კი ბატონო. ორმაგი ძალა მაქვს უკვე მეგობრებო. ჩემი.
Aysa magra dro davartqa ekha. Biço ra ukna. Ays uge siakhle ari. Kai tsavedit, ays ormagi zalebi ari, uge tsan magaria. Kide dasxo. Da ragats energias ushevs, mengoni kide, kho? Tsan magaria. Ay sorma gizalebi uge ravi, zan momogdinebeli ikneba. Nebismier ames ro shevebizolot ekha. Qvela variantshi gavimarjvebt. Ormagis tsotsle maqs an. Ar vitsi garoch, kide rogori zalebi maqs ara. Rats ari zan magaria. Es ra ariaba. Amit ravshvebit. E. Tan datsva da tan ra moqta vir gavige. Aha. Ağaçı enerji asuşur, sanırım. Kaç modu ise cıga uşat hakikaten. Ama sırası zor sema. Rolgul şu ama sen rastı bu bir daha mı kabe? Ama siyot çavedi hakikaten. Çavedi thore gavicede. Gavicede. Kaç kesit murad? Eğer siyot gamo bir kesit hakikaten. Sen sırapi ya bir çoğun hakikaten. Da daje ramdenat sheileba ro sheonelot kadri nakhit ai fleshi ro manelebs khome kadrs imanze bevrad upro neli ari es vapshe dapauza mengoni dro sa shecherebulia nakhit oi tsert tsami kide sheonelot aba ai usomud neli gakhta dro nakhit Այսի սպիրալևսաց կիմ խետավտ, լոտ ավդիվ ար։ Հարանու ձան մագարի աղացե գամովիտա։ Անցով շրադայի մարդանախիտ։ Սատգա դավակ դե։ Այս աղացե ձան մագարի արի։ Ոսա վիսունա վեպ ձոլոյ խամիթի նաղտ Օդնավ, այ օդնավ, շեվեխեմի դա եգարի, նախիտ սատվար դեպա, եխա շեվներով դրո, ուրսորոդ այդ թիտքմի շեվա չերի դրո, շեի լեվարու ավիղոտ, ատքմա ունդա, ասիրով շեվ լեծ ոտանգոլոտերի, եսիս դայիցուակ, առոչ ձան ծլիերի արա, ուպրոլդ Մինդո դա ուրոլ ձալևի գամե ակտի ուրեբինա, գադամեկցիա չոլևրևի հագի իրաղաց խմերթիս դոնիս հագադ, ես էրոտկատ հայի թավի սամգարոշի ռոմելի հագի ծարես ուղեզ ծելի երի, այի եկ մինդո դարու գամխտարի խոր Ձանձլիերի գաղթա, դաժի դապրինավս եսի շեղուլի արո, որմագա դիպրինոս գիտե դարավի, ատասիրամի արիրա, մոգլ է դա կիտան դագեմ շիտով է բիտուկ եմ, դա լայք է տես վիդեո, դամից էրետ կոմենտար էպշի ավությելվատ, Կամոյի ծերը չէ մի արխիտ ու արգով կամոց էրլի ջերկի դեղ, մեկի շակութեմիտ մոմդենոն դղես նախալի էպիզոդից, համդենի մեն դղեշի վիխիլավ թուկ է որդավրձոլիս վիդեոսաց, նախոմդիս։